კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა ფოთში ნიკო ნიკოლაძის ცნობილი კოშკის ნაწილის დანგრევა გააპროტესტეს და გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კოშკს, ირგვლივ, სიმბოლური, ჯაჭვი, შემოავლეს და ხელისუფლებას, მოუწოდეს არ დაუშვას ისტორიული ნაგებობის ხელყოფა. Თემას პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ლაშა ზარგინავა განაგრძობს. ლაშა, მოგესალმები, ჩემ პირდაპირ ეთერში ხარ. Тони гадиях როგორც ჩვენ აღნიშნავთ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი იყო შეკრებილი რომლებიც აპროტესტებდნენ ნიკოლაძის კოშკის სახელით ცნობილი ნაგებობის ერთი ნაწილი შესაძლო დემონტაჟს როგორც ეს კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები ისე საზოგადოების დიდი ნაწილი იყო გამოსული როგორც ისინი აღნიშნავდნენ დაუშვებელია ხელისუფლებამ თუნდაც კოშკის ერთი ნაწილის დანგრევა განახორციელოს მიუხედავად იმისა ეს იქნება ფოთ რეაბილიტაციის ფარგლებში თუ არა რადგან ისინი აღნიშნავდნენ რომ ეს არის ქალაქის ერთ-ერთი უძველესი ნაგებობა შესაბამისად ის ხავს ძალიან დიდ ისტორიას რომელიც ფოთს უკავშირდება დღეს აქ მოვიდნენ სალომე ზურაბიშვილი საქართველოს გზის წარმომადგენლებიც და ისინი ფოთელებთან ერთად აპროტესტებდნენ ნიკოლაძის კოშკის ერთი ნაწილის შესაძლო დემონტაჟს. როგორც ფოთის საზოგადოების წარმომადგენლებმა დღეს ჩვენთან საუბარში განაცხადეს, არ მარტო ეს ნებისმიერ დროს და ნებისმიერ მომენტში ისინი მზადდნენ ხელისუფლება ღია და განაცხადებს თავისი ჩანაფიქრის უარყოფაზე, ისინი დადგნენ ჯაჭვი, როგორც ეს დღეს გააკეთეს კოშკის ირგვლივ და დაიცვან ის თლიანობაში. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარები, რომელიც დღევანდელ აქციაზე გაკეთდა. ჩვენ ქართული ოცნება, ჩვენი მხარდამჭერები დღეს გამაფრთხილებელ აქციას ვაწყობთ, იმიტომ რომ უთხრეთ ხელისუფლებას. ჩვენი ისტორიის ხელისხლება და გრევა იმისა, რაც დღემდე არის მოტანილი, რუდუნებით, ჩვენ ამას არ დაუშვებთ. რამდენიმე წლის წინ ასეთივე საშიშროება შეექმნა ნიკოლაძის აშენებულ საბავშვო ბიბლიოთეკას, ასეთივე საშიშროება შეექმნა ტერნიკოგოსოვის დატოვებულ შენობას. დღეს იმავე საშიშროების წინ დგას ნიკოლაძის კოშკი. თუნდაც ის ფაქტი, რომ გაჟღერდა აზრი მისი დანგრევის შესახებ, მის თუნდაც ნაწილის დანგრევის შესახებ, უკვე არის საშიში და სახიფათო. ხელისუფლება დიდი ხანია უკვე მხილებულია იმაში, რომ ისევძს არამარტო ქართულ ეროვნულ კულტურულ და რელიგიურ ძეგლებს, არამედ ისევძს დიდ ქართველებს, მაგალითად როგორც იყო ნიკო ნიკოლაძე და შესაბამისად მთლიანად ებძვის ქართულ ეროვნულ ცნობიერებას. როგორი იქნება ხელისუფლების საბოლოო გადაწყვეტილება, ეს ჯერჯერობით უცნობია, რადგან დღევანდელ აქციას ხელისუფლების მხრიდან არავინ გამოხმაურებია, თუმცა აქციის მონაწილეების განცხადებით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ანამ არ გაჩერდებიან და მანამ გამართავენ აქციებს, სანამ ხელისუფლების მხრიდან არ გაკეთდება განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ნიკოლაძის კოშკის სახელით ცნობილი ერთი ნაწილი დანგრევა გადაფიქრებულია. თორნიკე, მადლობა ლაშა, პირდაპირ ეთერში ფოთიდან ლაშა ზარგინავა საუბრობდა. ფოთში ნიკო ნიკოლაძის კოშკის ნაწილის შესაძლო დემონტაჟს სალომე ზურაბიშვილის გამოეხმაურა. ტაძრის და ქალაქის აღსადგენად ნიკოლაძის კოშკი უნდა დაანგრიონ, ამისთვის მოიგონეს საბჭოთა მინაშენის სტატუსი. სინამდვილეში ნიკოლაძის სახელი უნდა გააქრონ შიშობ. ამ გაქრობაში ჩემი ფაქტორის ფიგურირებს. აქ მიშა ვერ იტყვის ჩემი წინაპრებიო, ამით უნდათ გააქრონ თავისუფალი ევროპელი ნამდვილი მშენებელი ქართველი მოღვაწის განუმეორებელი პიროვნებას. გონი ამ თავიანთი უვარგისი ოცნების შესრულება გაუჭირდება დებათ, რაც არ უნდა აჩქარებული ტემპებით იმუშავონ. თქვენი დრო იწურება და ამაზეც პასუხი მოგეთხოვებათ, აცხადებს ზურაბიშვილი. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შესაძლო განადგურებაზე სიუჟეტი მეცხრე ხმა რამდენიმე დღის წინ მოამზადა.